tehnologiile organizate de producție, zardit armadoba, muhmarebelze orientire buli, asortimenti de meti sa exporto potențiali. Am gzavnile bitumas pinsla sa cabelma modernize buli sa armusta ahali showroomis sa zaimut kasnis ceremonis monatile epsestapunși. Martueli directorii David Kapanadzis informații, rigit mesame, kada ieragebis procesi, sa carmos sa exporto mimartulebis gazardas da met ganvitarebas ukavshirdeba, da sakabels adgilobriv bazarze moținave pozițieps kide upro gaumqarebs. 2022 წელს დაიწყეთ kada ieragebis procesi, davasulet 2023 წლის პირველ ნახევარში. Ეს მხოლოდ და მხოლოდ არის ხარდაჭერა საექსპორტო მიმართულების განვითარების, რადგანაც აწარმოებს საქართველოს ფარგლებში ჩვენ ვისარგებლეთ სუბსიდირების პროგრამით, რომელიც ჩვენ საექსპორტო მიმართულების განვითარებას უწყობს ხელს. გადაიარაღებიდან გამომდინარე, ჩვენი მოცულობები საკმაოდ გაზრდილია, იზრდება წარმადობა, ვიღებთ უფრო მეტ ეკონომიას და აქედან გამომდინარე მზადავართ ახალი ბაზრების მოძიებისთვის და საკაბელო პროდუქციის ახალ ბაზრებზე გასატანად. ეს გვაქვს ასევე პრეზენტაცია და გახსნა რიგით მერვე შოურუმის, სადაც შეუძლიათ მომხმარებლებს შეიძინონ ჩვენს მიერ ნაწარმოები პროდუქცია, როგორც საკაბელო, ასევე არასაკაბელო პროდუქცია. ჩვენ ვართ Schneider Electric-ის დისტრიბუტორები საქართველოში, ფურნიტურა და დაბალი ზავის ავტომატების მიმართულებით. Ასევე გვაქვს ჩვენს მიერ ნაწარმოები გოფრირებული მილები, რომლებიც არის პოლიეთილენის და პოლიპროპილენის, რომელიც არ გამოყოფს ხუთავაერს და ასევე არის თვითქრობადი. Შესაბამისად, ეს სრული აქსესუარები შეუძლიათ რომ შეიძინონ ჩვენს შოურუმში. Ახალი საწარმო ხაზის ამოქმედება საკაბელში პროექტის აწარმოეს საქართველოსში ფარგლებში განხორციელებული ინვესტიციის შედეგია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის განცხადებით, გადაიარაღების პროცესმა საწარმოს განვითარების ახალი შესაძლებლობები მისცა. ეს გახლავთ რიგით მესამე ეტაპის გადაიარაღება, რომლის ჯამური საინვესტიციო მოცულობა არის 5 მილიონი ლარის ფარგლებში, დასაქმდა დამატებით 35 ადამიანი და ასევე, რა თქმა უნდა, ამან შესაძლებლობა მისცა კომპანიას, რომ უკვე ექსპორტზე გაეტანა ის მოთხოვნადი, ასე ვთქვათ, სოლარ კაბელი და სხვა ნაწარმი, რომელიც მოიტანა თანამედროვე ტექნოლოგიებმა, გულისმოფრა სოლარ პანელების განვითარებამ და მზის ტექნოლოგიების განვითარებას, მზის ელექტროსადგურების. Სასიხარულოა, რა თქმა უნდა, რომ ამით ეძლევათ კომპანიებს საშუალება, რეალური საშუალება ეძლევათ, რომ განავითარონ თავიანთი საწარმოები, როგორც ჩვენ მოვისმინეთ დღეს მფლობელებისგან, კიდევ ხდება მომდევნო ფაზის დაგეგმვა. ამ ტიპის საწარმოები არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ეკონომიკისთვის, იმიტომ რომ ეს არის მოგახსენებათ საქართველოში ნაწარმოები პროდუქცია, ანუ მოდი ესე ვთქვათ made in Georgia, რომელიც საამაყოც არის და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ავტომატურად უკავშირდება ადამიანების დასაქმებას, უკავშირდება დამატებითი შემოსავლების გაჩენას ქვეყნისთვის, ეს სხვადასხვა გადასახადების კუთხით და რა თქმა უნდა კონკურენტული ბაზრის პირობებში საშუალება არის, რომ საექსპორტო პოტენციალი გაიზარდოს, შემცირდეს იმპორტ დამოკიდებულება, რაც ესე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ეკონომიკისთვის და რა თქმა უნდა დარგის. Modernizebuli საწარმოს დათვალიერებისა და მისი საქმიანობის გაცნობის შემდეგ საკაბელის ორგანიზებით ბიზნეს ურთიერთობის განვითარების ხელშემწყობი კონფერენცია გაიმართა, რომლის დროსაც კომპანიის მენეჯმენტმა დამსწრე საზოგადოებას გეგმებისა და სიახლეების, მათ შორის სოლარ კაბელების წარმოების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. Საბაჟო დეპარტამენტისგან საკაბელს ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის სტატუსის დამადასტურებელი სერტიფიკატი გადაეცა. ეს სტატუსი საწარმოს ახალ გამარტივებულ საბაჟო შესაძლებლობებს თავაზობს. Საკაბელის სტრატეგიულმა პარტნიორებმა კი საინტერესო პროექტების განხორციელება დაანონსეს. ეს არის რომ ბევრი საექსპორტო პროდუქტი წარმოება ამ საწარმოში, ბევრი ასე ვთქვათ დასაქმებისთვის მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს ეს საწარმო და ამავე დროს შეიძლება ითქვას, რომ ბევრი ისეთი პროექტი ხორციელდება, რომელიც თქვათ ხელს უწყობს ადგილობრივ წარმოებას. ეს არის ის, რაც იქნა გაკეთებული ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ ყოველთვის ეს წარმოება გამორჩევა იმით, რომ ბევრი იდეები გააჩნიათ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2020 წელს კიდევ ბევრი ინოვაციებს საკაბელთან ერთად TBC ბანკი განახორციელებს. Საწარმოს ეკონომიკური და სოციალური პასუხისმგებლობა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით ბიზნესისა და სახელმწიფოს თანამშრომლობის კლასიკური მაგალითია. Სააქციო საზოგადოება საკაბელი, რომელიც უკვე 65 წელიწადია
funcționează, ჩვენს მუნიციპალიტეტში, ახალ სივრცეებს ხსნის, ახალ სამუშაო ადგილებს ამატებს, თავის პროდუქციაში შემოაქვს სიახლეები, აწარმოებს საქართველოში პროგრამით მათ შეიძინეს ახალი დანადგარი, რომლითაც საშუალება ეძლევათ გამოუშვან ისეთი ფორმატის კაბელი, რომელიც ჩვენ ბაზარზე აქამდე ფაქტიურად არ იყო, არ შემოდიოდა და ამით საშუალება ეძლევათ, რომ კიდევ უფრო მყარად დადგნენ ბაზარზე, რაც მუნიციპალიტეტისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. Ადგილობრივი წარმოება, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი მიმართულებაა ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და სახელმწიფო ყოველთვის დაეხმარება საწარმოებს, რომლებიც აი ესე მოტივირებული იქნებიან, რომ გააფართოვონ და კიდევ უფრო საინტერესო გახადონ თავიანთი წარმოება. კლასიკური მაგალითია საკაბელი დღევანდელ დღეს, სადაც ვიყოფებით იმისა, თუ როგორ კარგად უნდა ითანამშრომლოს ბიზნესმა სახელმწიფოსგან და შესაბამისად წარმატების ფორმულა სახეზე ყოველწლიურად შეიძლება ითქვას, რომ საკაბელი ვითარდება, უკვე ექსპორტზეც გადის მათი პროდუქცია და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ადგილობრივად რეგიონისთვის, იმიტომ რომ საქმნებიან ადგილობრივია ჩვენი თანამოქალაქეები და ფართოვდება კიდევ უფრო მეტად ეს ორგანიზაცია. საკაბელის სამომავლო გეგმები მსხვილი ენერგეტიკული პროექტების განხორციელებისკენ არის მიმართული. გათვალისწინებულია შესაბამისი ადგილების მოწყობა, რომელიც ჩაანაცვლებს შროშაში არსებულ სივრცეს. ბიზნესის განვითარების საშუალება მიეცემათ ასევე ეგრეთ წოდებული ყავის ქუჩის მეწარმეებს და იქ დასაქმებულებს, ისე როგორც ეს სურამთან დაკავშირებით მოხდა. ასე უპასუხა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარსელაძემ დეპუტატ ბეჟან წაქაძის კითხვას, რას აპირებს მთავრობა შროშაში არსებულ თიხის ნაკეთობათა სავაჭრო ცენტრთან დაკავშირებით, რომელსაც რიკოთის მაგისტრალის ცდება. აღნიშნული განცხადება მინისტრმა პარლამენტში 2022 წლის ანგარიშის წარდგენის შემდეგ ააკეთა. არის პრობლემები, რომელიც ამ გზამ გამოიწვია გარკვეულ წილად. ეს არის შროშაში ისტორიულად საუკუნეების განმავლობაში იქ თიხის ნაკეთობათა სავაჭრო ცენტრი, რომელიც აწდა იმ ტერიტორიას, სადაც ცენტრალური გზა გადიოდა. რას აპირებს თავრობა ამასთან დაკავშირებით? ბატონი ბეჟან წაქაძის მიერ დასმული კითხვა, რომელიც როგორც გამოსვლაში მოგახსენეთ, გარდა პროექტით გათვალისწინებული საკუთრივ საგზაო მშენებლობისა, ასევე გათვალისწინებული არის შესაბამისი, ასე ვთქვათ, ადგილების მოწყობა, რომელიც ჩაანაცვლებს იმ, ასე ვთქვათ, ძველ გზასთან არსებულ შესაბამის ადგილებს, როგორც გამოსვლაში ვთქვი, ხაშური სურამი ასევე, და თქვენ შეგიძლია ჩიამჩნიოთ ხაშურის შემოვლით გზაზე მოწყობილი არის შესაბამისი სივრცეები და ამ სივრცეების კეთილმოწყობა ასევე არის გათვალისწინებული, ისევე როგორც შორაპანში, სადაც უკვე შროშის, ასე ვთქვათ, თიხის ნაკეთობები გადაინაცვლებს და ასევე შორაპანი არგვეთას მონაკვეთზე უკვე ზესტაფონის, ასე ვთქვათ, დიახაი ყავების და ასე ვთქვათ, აი ეს უკვე ამას გაუჩნდება ახალგზასთან წვდომის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა ამ სახის განვითარებით. რა თქმა უნდა, მექანიკურ გადასვლაზე არა საუბარი, უფრო მეტიც კეთილმოეწყობა, გათვალისწინებული იქნება შესაბამისი სტანდარტები, რომელიც უნდა იყოს და დღეს არ არის, და ვფიქრობთ, რომ ამ პირობებში კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა, მეტი განვითარების და შესაბამისად მეტი, ასე ვთქვათ, ბიზნესის განვითარების შესაძლებლობა მიეცემა ამ ადამიანებს. დიაბეტისა და ჭარბიწონის მქონე პაციენტებისთვის ზესტაფონში კომპანია Samlife-ის ოფისი ახალი შესაძლებლობაა პრობლემის მოგვარების რთულგზაზე. ამ ჯერზე მათ უფასო კონსულტაციით სარგებლობის შანსი კიდევ ერთხელ მიეცათ. ზესტაფონის ოფისში იმყოფებოდა სამსონის კლინიკების ქსელის წამყვანი ქირურგი ქადირ შეკერი, რომელმაც ადგილობრივები საჭიროებები მოისმინა და მათ გარკვეული რეკომენდაციებიც მისცა. მსგავსი ტიპის საქველმოქმედო აქციები Samlife-ის ზესტაფონის ოფისში, როგორც აქ ვითხრეს, კიდევ არაერთხელ ჩატარდება.
კომპანია Sam Life, რომელიც ახორციელებს პაციენტების გადაყვანას თურქეთის რესპუბლიკაში, ვახდენ ტრანსპორტირებას, პაციენტების მოლაპარაკებას ექიმებთან, ვახვედრებთ თარჯიმანებს და კომფორტულ გარემოში უწევთ კონსულტაციის გაწევა, მაღალკვალიფიციური კვლევების ჩატარება და ოპერაციის შემთხვევაში ოპერაციების დაგეგმა და უკან დაბრუნება პაციენტების. Ჩვენი კომპანია დიდი ხნის შექმნილი არ არის, სამი თვეა რაც არსებობს და ყავს რამოდენიმე კმაყოფილი პაციენტი და ძირითადად ქუთაისში ვსაქმიანობთ ჩვენ ამ საქმიანობით და ეხლა გადავწყვეტეთ რომ ზესტაფონშიც გაგვეხსნა ამ კომპანიის ფილიალი. Ერთი კვირის უკან მეც ვიყავი ამ კომპანიის დან წასული ვისარგებლე გამოკვლევებით, ვარ კმაყოფილი ჯერ მისი ექიმის გულისხმიერებით ძალიან და ძალიან კმაყოფილი ვარ მაგათი ყურადღებით და დიაგნოზით გამომიშვეს ერთ დღეშივე ძალიან მალე ხდება დიაგნოსტიკა და რა ვიცი ძალიან კმაყოფილი ვარ და წარმატებულ მადლიერ პაციენტს ვუსურებ მე პირადად ამ კომპანიას და ბევრი ბევრი ჯანმრთელი პაციენტი ყოველდღეს ყოველთვის. Საქართველოში ძალიან არის გართულებული დიაბეტი 2 დაავადება, ჭარბი წონა, რომელსაც ძალიან ბევრი პაციენტი ჩამოგვიდა საქართველოს და გადავწყვიტე რომ მე ვესტუმრო რომ აი შემოყოფილ პაციენტებს ამ თვისაც აინტერესებს გარკვევით თემები, დაკითხვები, გამოკვლევები ჩამოვედი გესტუმრეთ იმისთვის რომ გავარკვიო ყველა პაციენტზე. მოხარული ვარ რომ ყველა კმაყოფილი არისო ახალი ცხოვრებით თუ როდესაც იქნებენ დროთა განმავლობაში წონაში. Simon Sakvarelidis სახლობის ტურნირი, რომელიც 3 დღის მანძილზე გაგრძელდება ზესტაფონის სასპორტო სკოლაში, დღეს უმცროსი ასაკის რაპირით მოასპარეზეებმა დაიწყეს. ხვალიდან კი ტურნირში ხმლით მოფარიკავეები ჩაერთვებიან, მათ შორის იქნება თეკლა კაპანაძეც. Ის გულშემატკივრებს პირდება, რომ მაქსიმუმს გააკეთებს გასული წლის შედეგის გამეორების მიზნით. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს ჩვენ 8-ში მაინც შევედით. Აი, ხვალ უკვე მე ვაპირებ, რომ პირველზე დავდგე და ხვალ მე ჩემს მაქსიმუმს გავაკეთებ. Მინდა ძალიან რომ პირველზე გავიდე და დაწყებული ვარ გამომივაკიდეოთ, იმიტომ რომ ძალიან უმზადებოდი ამ შეჯიბრისთვის. Როგორც გვეუბნებიან, ტურნირი მეორე დღეს ევროპის კონფედერაციის ეგიდით გაგრძელდება. საქართველოს რეგიონების მოფარიკავეებს შეუერთდებიან სპორტსმენები უკრაინიდან, პოლონეთიდან და თურქეთიდან. დავიწყეთ დღეს რაპირით ფარიგობაში. Დღეს გამოვიდა 7 ბავში, მაგრამ ძალიან პატარა ასაკის ბავშვები იყო, თითქმის ყველაზე უმცროსი იყო. დღეს ჩვენი მოფარიკავეები. Ხვალიდან უკვე ევროპის კონფედერაცია ეგიდით ჩატარდება ხმალში და ზეგ დაშნაში და ველოდებით საპრიზო ადგილებს, როგორც ყოველთვინ, იმიტომ რომ ხმალში გოგონებიც იმედი გვაქვს. Შარშანაც ყავდა ჩემპიონი, კაპანაძის გოგონა. Ნახოთ, დიდ იმედებს ვამყარებთ მაგ ბავშვზე, არა მარტო მე, მთლიანად რესპუბლიკა. Ზოგადად ესა ევროპის კონფედერაციის ეგიდით რომელიც გამოდიან მონაწილეობს უკრაინის წარმომადგენლები, თურქეთის წარმომადგენლები და პოლონეთის. ზესტაფონში ფარიკაობა დიდი ხანია არსებობს და ძალიან ძლიერი სკოლა აქვს და დიდი მადლობა ზესტაფონის მუნიციპალიტეტს რომ ეხმარებიან მათ ფინანსურად. ასეთი შეჯიბრებები ეხმარება ახალგაზრდა ბავშვებს რომ მოვიჭიდოთ ბავშვები და განვითარდნენ ისინი და დავაინტერესოთ რომ ფარიკაობაზე მოვიდნენ და ამასთვისაც დიდი მადლობა რომ ამ შეჯიბრზე გვიწევენ დახმარებას. ზესტაფონის მუნიციპალიტეტი ყოველწლიურად გვეხმარება, უკვე ძალიან დიდი ხანია, სადღაც 14 წელია რომ ამ შეჯიბრზე ვატარებთ და უკვე საერთაშორისო გახდა ევროპის კადეტთა ციკლი და 14 ესევე ძახით წესით და უცხო სპორტსმენები ჩამოდიან. Სიმონ საყვარელიძის სახელობის ტურნირი ტრადიციულია და მასში მონაწილე ქვეყნების და შესაბამისად სპორტსმენების რაოდენობაც ყოველწლიურად მზარდია. Წელს მათი რიცხვი 200-ს აჭარბებს. ტურნირი ზესტაფონის მერიის მხარდაჭერით მიმდინარეობს.